ჩვენ ვართ მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეები. გაკვეთილების დასრულების შემდგომ პროცესში გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწყო მშვიდობიანი აქცია, იმისათვის რომ მოსახლეობა გამოვიდეს და მოითხოვოს ყველა მერთობლივად მწოლიარე ბარდიურები. იმისათვის რომ შეწყდეს მსგავსი ტიპის ავტოავარიები. Გეგმავთ შემდგომში უფრო მასშტაბურ აქციას და ჩვენი მიზანი იყო რომ მოსახლეობა გამოგვეყვანათ და მათთვისაც გაგვეგებინებინა ჩვენი ტკივილი. აი ეხლაც აი ვერ შევიკავ ემოციები ნამდვილად. პირველი შემთხვევა მართლა არ არის. 20 რამდენი წლის წინ ზუსტად ჩემ მეზოსთან კიდე გაიტანა ბავშვი ხდა ეხლა კიდე აი ასეთი სადაც საგნაო ნიშნებიც რომ იყოს რა ძალიან საუკეთესო იქნება. Thank you.